ის შეიძლება გემტერიყო. მაგრამ თუ ქრისტეს ბაძავ, იმას მაინც ხომ უნდა ცდილობდე, რომ კი მემტერება, მაგრამ მოდი მე ბოროტება გულში არ ჩავიდო. მოდი მე ამ მტრობას ბოროტებით და მტრობით არ უპასუხო. ღმერთო, მომეცი ძალა იმის, რომ შეუნდო ამ ადამიანს, მოვითმინო ეს მგლანოდი, ვაპატიო. მივიღო როგორც ზასაცდენილი, ბოროტებას დაქვემდებარებული, ეშმაკის ხრიკებზე დაქვემდებარებული და ყველაფერი გავაკეთო იმისთვის, რომ რაიმენაირად მეც არ გავბოროტდე და არ ვიქცე ეშმაკის სახურად. იმიტომ რომ ბოროტება, მტრობა ეშმაკის თვისებაა. ადამიანების დანაწევრება ეშმაკის თვისებაა. ქრისტე გვაერთიანებს. ქრისტე ერთობისკენ მოგვიწოდებს. ურთიერთსიყვარულისკენ მოგვიწოდებს. ურთიერთშეწყნარებისკენ, ურთიერთდატევნისკენ. პავლე მოციქული როგორ საინტერესო და ღრმა სიტყვებს გვეუბნება. ურთიერთად სიმძიმე იტვირთეთ და ასე აღასრულეთ ჯული იგი ქრისტესიო.